დიახ. Мога салмабит, მე გახლავართ უკანონო მსჯავრდებულის შოთაშანიძის მეუღლე სოფიო სლაბინსკაია. Დღეს მე თქვენთან მოვედი იმასთან დაკავშირებით, რომ ვისაუბრო გარკვეულ საქმესთან დაკავშირებით, რომელიც 2019 წლის 28 ოქტომბერს ჩემმა მეუღლემ შოთაშანიძემ მიმართა გენერალურ პროკურატურას დავით ოთხმეზურის მკვლელობაზე მსჯავრდებული ასლან ბეჟანიძის ადვოკატის ტარიელ კაკაბაძის მიმართ გამოძიების დაწყების მოთხოვნით. ტარიელ კაკაბაძემ სამსახურეობრივი მდგომარეობის გამოყენებით დროის სხვადასხვა მონაკვეთში გაასაჯაროვა მისი ჯანმრთელობის შესახებ ინფორმაცია და ექსპერტიზის დასკვნები, რისი უფლებაც მას რასაკურველია არ ჰქონდა. შოთაშანიძე თვლის, რომ შესაძლოა მის მიმართ ჩადენილი არის საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსით 157 მუხლის მეოთხე ნაწილით გათვალისწინებული დანაშაულებრივი ქმედება, რაც გულისხმობს პერსონალური მონაცემების ხელყოფას. ჩემ მეუღლე იტოვებს იმედს, რომ გენერალური პროკურატურისთვის საკმარისი აღმოჩნდება ის მასალები, რომელიც ჩვენ გადავაგზავნეთ, თანდართული მასალები, იმისთვის, რომ დაიწყოს, აწარმოოს და დაასრულოს გამოძიება დროულად, სცნოს იგი დაზარალებულად და იმ შემთხვევაში, თუ ამ საქმეში დადგინდება დამნაშავე პირები, დაიწყოს სისხლის სამართლებრივი დევნა მათ მიმართ. ასევე მინდა მოგახსენოთ, რომ ტარიელ კაკაბაძემ და ასლან ბეჟანიძის დედამ თამარ მუქერიამ დროის სხვადასხვა მონაკვეთში მასმედიის მეშვეობით გავრცელეს ინფორმაცია იმის შესახებ, რომ შოთაშანიძე, რომელიც იყო სისხლის სამართლის საქმეში ოქროს მოწმის სტატუსით სარგებლობდა, რომ იგი იყო მოწმეთა დაცვის პროგრამაში და მისი ოჯახიც ასევე. ვფიქრობთ, რომ ეს განცხადება იყო საზიანო ოჯახისთვის, ასევე როგორც წინა განცხადებები, ანუ პერსონალური მონაცემების გამჟღავნება, ანუ მორალური თვალსაზრისითაც ძალიან დიდი ზიანი მოგვადგა, როგორც თავად მსჯავრდებულს, ასევე ჩვენს, მის ოჯახის წევრებს, და კონკრეტულად ამ შემთხვევაში ჩვენი სიცოცხლე და უსაფრთხოება ჩადგა რისკის ქვეშ. ამასთან დაკავშირებით შოთაშანიძეს აინტერესებს გენერალური პროკურატურისგან გაიგოს, თუ როგორ გახდა სრულიად ფარული და ასე ვთქვათ საიდუმლო ინფორმაცია ხელმისაწვდომი აღნიშნული პირებისთვის, და ის თვლის, რომ შესაძლოა მის მიმართ მოხდა საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 377 მუხლით გათვალისწინებული დანაშაულებრივი ქმედება. და ითხოვს, რომ მაქსიმალურად შემჭიდროვებულ ვადებში გამოძიება დაიწყოს, ამასთან დაკავშირებით გამოიკითხოს როგორც თამარ მუქერია, ასევე ტარიელ კაკაბაძე ამ ინფორმაციასთან დაკავშირებით, და ანუ გაირკვეს, თუ საიდან იყო მათთვის ცნობილი ეს და ასე ვთქვათ, ვინ არ დაიცვა ვალდებულება, რომ საიდუმლო ინფორმაცია შენახულიყო საიდუმლოდ, და ასევე 342 მუხლით გათვალისწინებული დანაშაული შესაძლო ჩადენაზე საუბრობს ჩემი მეუღლე იმ პირთა მიმართ, ვისაც უშუალოდ ევალებოდა, ხელმძღვანელობდა და სამსახურეობრივად ევალებოდა ამ ღონისძიებაზე პასუხისგებლობა და მისი საიდუმლოდ დაცვა. ანუ ხომ არ მოხდა? კი ბატონო, პროკურატურა რასაკურველია? ახლა მე არ ვიცი სამართლებრივად კიდევ რომელი უწყებები ხელმძღვანელობენ ხოლმე ასეთი ტიპის ღონისძიებებს, მაგრამ ვფიქრობ, გენერალური პროკურატურა საქმის კურსში არის. დიახ. რომ ოქროს მოწმესთან დაკავშირებული პერსონ და მის ოჯახთან დაკავშირებული პერსონალური ინფორმაცია. დიახ. მეორე მხარისთვის ხელმისაწვდომი საჯარო გახდა შესაძლო პროკურატურის კრიტიკა? არაფერს გამოვრიცხავ, ვერ გეტყვით კონკრეტულად ვისი მხრიდან შესაძლებელია გამხდარიყო ეს ინფორმაცია მათთვის ხელმისაწვდომი, და როგორც არ უნდა ყოფილიყო, მე როგორც უბრალოდ მოქალაქე და არა იურისტი ვთვლი, რომ ტარიელ კაკაბაძე, რომელიც არის იურისტი და თავს პოზიციონირებს როგორც ასე ვთქვათ წარმატებული ადვოკატი, ალბათ უნდა ფლობდეს ინფორმაციას იმის შესახებ, რომ დაცვის ღონისძიება ასე უბრალოდ არის
მიიჩნევა და რომ ეს არის საიდუმლო მონაცემები და რომ თუნდაც თუ შენთვის ეს ხელმისაწვდომი გახდა და შენ რაღაცა წყაროდან ამის შესახებ გაიგე, შენ არ უნდა გამოხვიდე საჯაროდ და არ უნდა შეუქმნა რისკი ოჯახს, რომელიც იმყოფება დაცვის ქვეშ. მე მგონი ეს ძალიან მარტივი რამ არის, რასაც მეც ადამიანი, რომელიც არ ვარ იურისტი, მეც არ გავაკეთებდი, იმიტომ რომ მივხვდებოდი, რომ ამითი საფრთხეს შევუქმნი იმ პირებს, რომლებსაც თუნდაც საქმესთან არანაირი კავშირი არ აქვთ. აქ არ არის საუბარი ოქროს მოწმეზე კონკრეტულად, ანუ როგორ არ არის საუბარი უბრალოდ ამ შემთხვევაში არ საუბრობ, საუბრობ ოჯახზე უფრო მეტად, რომ მათ უფრო დიდი რისკი ექმნებოდათ ამ გამჟღავნებით ამ ინფორმაციის და რა საკურველია ჩემ მეუღლესაც, რომელიც დაწესებულებაში იმ პერიოდში მე ეხლა ზუსტად თარიღებს ვერ გეტყვით, მაგრამ შემდგომში შეუძლია ჩემს ადვოკატს ისაუბროს და მის ადვოკატს შეუძლია ისაუბროს ამასთან დაკავშირებით, მაზე რამოდენიმე თავდასხმაც განხორციელდა და ვთვლი, რომ ეს ძალიან არასწორი ნაბიჯი იყო, როგორც მორალურად, ასევე სამართლებრივად ადვოკატ ტარიელ კაკაბაძის მხრიდან. დიახ. დიახ. კი ბატონო. კი ბატონო, აი გიმარტავთ, ანუ ტარიელ კაკაბაძემ, ასლან ბეჟანიძის ადვოკატმა, ასლან ბეჟანიძე მოგხსენებათ, იყო გიორგი ოთხმეზურის მკვლელობაში მსჯავრდებული პირი, გამჟღავნა საჯაროდ ასევე ასლან ბეჟანიძის დედამ თამარ მუქერიამ, რომ ჩვენ ოჯახი და შოთა შანიძე, რომელიც არის ოქროს მოწმე ამ საქმეში, ვიმყოფებით მოწმეთა დაცვის პროგრამაში. აი ამის გამჟღავნება მოხდა და ეს ინფორმაცია იყო სრულიად საიდუმლო. ამ საიდუმლოს შენახვა ევალებოდა როგორც თანამდებობის პირებს, რომლებიც ამას ხელმძღვანელობდნენ, ასე ვთქვათ, სხვა პირებსაც და მე ვფიქრობ, რომ ადვოკატს მით უმეტეს, მიუხედავად იმისა, იყო თუ არა ის მხარის ადვოკატი, ალბათ ქონდა გარკვეული ვალდებულება, რომ ეს არ გაემჟღავნებინა საჯაროდ. დიახ. დიახ, კი ბატონო, კურიერის პოსკრიპტუმის ეთერში და ასევე სხვა მედია საშუალებებითაც იყო, თუ არ ვცდები, იმედზეც იყო დიდი ვრცელი რეპორტაჟი, ასევე სხვადასხვა პრესის საშუალებით საუბრობდა ამასთან დაკავშირებით. ის პირდაპირ ასაჯაროვებდა მის, ესე იგი, ექსპერტიზის დასკვნებს ასაჯაროვებდა, რომელიც საერთოდ არ იყო კავშირში ასლან ბეჟანიძის საქმესთან. როგორც თავად აცხადებს, ძველი საქმეებიდან მოვიპოვე ექსპერტიზის დასკვნებიო. კი ბატონო, ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებით ექსპერტიზის დასკვნებზე არის საუბარი, ანუ პერსონალურად ჩემ მეუღლეს, რომელიც ეხება, და მის ჯანმრთელობის მდგომარეობას, რომელიც ასახავს. და ამ მეშვეობით ცდილობდა მის დისკრედიტაციას, ასე ვთქვათ, მასზე წარმოდგენის შექმნას გარკვეულს და ამონარიდებს კითხულობდნენ, ასე ვთქვათ, პირდაპირ მისი ექსპერტიზიდან და მისი ჯანმრთელობის შესახებ ამონარიდები გადიოდა პირდაპირ ეთერში. კი ბატონო. კი ბატონო, მე გეტყვით, ანუ ჩემი მეუღლე თვლის, რომ შესაძლოა მის მიმართ განხორციელდა ეს დანაშაულებრივი ქმედებები, პირველი პერსონალური მონაცემების ხელყოფა, მეორე, ასე ვთქვათ, ამ დაცვის პროგრამის შესახებ გამჟღავნება და ითხოვს გენერალური პროკურატურისგან, რომ დაიწყოს ორივე მიმართულებით, თუ ერთი საქმე, ხა მე არ ვიცი სამართლებრივად როგორ არის, მოკლედ დაიწყოს ამ გარემოებებთან დაკავშირებით გამოძიება და გამოავლინოს ის პირები, ეს იქნება ჩემთვის და ალბათ ჩემ მეუღლესთვისაც არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, ვინ იქნება ეს კონკრეტულად, ეს იქნება ადვოკატი ტარიელ კაკაბაძე, ეს იქნება პროკურატურის მაღალჩინოსანი, რომელიც ხელმძღვანელობდა ამ პროგრამას და სიტყვაზე არ უზრუნველყო იმ საიდუმლოს დაცვა თუ ასე შემდეგ, ვინც იქნება, ანუ დამნაშავე გამოავლინონ და შესაბამისი ზომები მიიღონ კანონის ფარგლებში. მე თუ მეკითხებით, როგორც ასე ვთქვათ, მოქალაქეს და, ნუ,
ასე ვთქვათ, არაიურისტ ადამიანს ჩემი გადმოსახედიდან მე ვთვლი რომ დიახ, ასეა და ვთვლი რომ ასე ვთქვათ, იკვეთება გარკვეული დანაშაულებრივი ქმედება მისი მხრიდან, მაგრამ მე არ შემიძლია იურიდიულად ვისაუბრო რამდენად ასე ვთქვათ, რამდენად არის ეს დანაშაული და არ არის, მაგრამ ვთვლი რომ აუცილებლად გამოსაძიებელი საკითხია ეს. დიახ. დიახ. დიახ, მოწმეა ერთ-ერთი, დიახ. დიახ, და თუ შეიძლება თქვენ ყურადღებას გავამახვილებ კიდე ერთ გარემოებაზე, ჩემი მეუღლე იხდის სასჯელს და ვთვლით რომ აბსოლუტურად უკანონოდ იხდის სასჯელს გიგა ფარტენაძის მკვლელობის საქმეზე, რომლის გარშემოც გენერალურმა პროკურატურამ აწარმოა ფარული საგამოძიებო მოქმედებები. ანუ ეს ფარული საგამოძიებო მოქმედებები, რომლებშიც მონაწილეობდა ასევე ჩემი მეუღლე და სხვა პირებიც, გენერალურმა პროკურატურამ დამალა არ დაურთო გიგაფარტენაძის სისხლის სამართლის საქმეს, იქიდან გამოყო ასე ვთქვათ, ცალკე წარმოება სისხლის სამართლის საქმე, რომელშიც აწარმოა ეს ყველაფერი. ჩვენთვის ცნობილია ამ საქმის ნომერიც, უბრალოდ მე ახლა ვერ დაგისახელებთ. ანუ ეს საქმე, რომელიც გამოყოფილი იქნა და რომელშიც მოხდა ამ გამოძიების ფარული საგამოძიებო მოქმედებების ჩატარება. შემდგომ ეს ყველაფერი არ დაურთეს გიგაფარტენაძის მკვლელობის საქმეს და მოხდა ისე, რომ ჩემ მეუღლე დღეს იხდის მსჯავრს აღნიშნულ საქმეზე და მისი გამამართლებელი, პირდაპირი გამამართლებელი მტკიცებულებები დღეს ბატონ მამუკა ვასაძეს კაბინეტში უდევს და იმას არ გვაწვდის, არასაჯაროვებს, არ გვაძლევს წვდომას მასთან, მეცაც გეტყვით, ჩვენ გავასაჩივრეთ, ანუ იმის მერე, რაც სააპელაციო, ქუთაისის სააპელაციო სასამართლოში დადგა სრულიად უკანონო განაჩენი და ასე ვთქვათ, კოპი-პეისტით გადმოიტანეს პირველი ინსტანცია ის განაჩენი მეორე ინსტანციაში, ასევე ჩვენ ახლა ველოდებით უზენაეში გვაქვს შეტანილი საჩივარი ამ საქმესთან დაკავშირებით, მაგრამ მოლოდინი იმის, რომ მამუკა ვასაძე, რომელიც დღეს ცდილობს გახდეს უზენაეში მოსამართლე, ნამდვილად დარწმუნებული ვარ, რომ მისვე გაყალბებულს და მისი უწყების მიერ გაყალბებულ საქმეს ნამდვილად არ მისცემს წინსვლის საშუალებას და არ გადმოგცემს აი ამ საბუთებს, რომელიც მათთან არის და რომელიც არის პირდაპირი გამამართლებელი განაჩენი ჩემი მეუღლის მისამართით. ასევე მოუწოდებ მათ, რომ ამდენი კანონდარღვევა ყმარა, როგორც ჩვენი ოჯახის მისამართით, ასევე გიგაფარტენაძის ოჯახის მისამართით, რომელსაც უნამუსოდ ატყუებენ ამდენი ხნის განმავლობაში, რომ ის ჩემი მეუღლე რაიმე კავშირში არის ამ საქმესთან დაკავშირებით, დასაჯონ რეალური დამნაშავეები, რომლებიც დღეს სადიმყოფებიან, ჩვენთვის უცნობია, მაგრამ მსჯავრს რომ არიხდიან, ეს ზუსტად ვიცი, ნაწილი მათგანი, და გადმოგცეს ფარულ საგამოძიებო მოქმედებებში მიღებული ის უტყუარი მტკიცებულებები, რომელიც პირდაპირ გაამართლებს ჩემ მეუღლეს. დიახ. კი ბატონო, კონკრეტულად პროკურატურის ინტერესზე ვისაუბრებ აქ და არა მხოლოდ მამუკა ვასაძის ინტერესზე, აგრეთვე დიმიტრი ფაღავა იყო ჩართული ამ საქმეში, აგრეთვე იყვნენ ჩართული რიგი სხვა პროკურორები და ასე ვთქვათ, მათი თანამშრომლები. იმჟამინდელი გენერალური პროკურორი იყო ბატონი შოთაძე. დღეს მე არც თადუმაძეს ვანთავისუფლებ პასუხისგებლობისგან, რადგანაც ასე ვთქვათ, მისი ხელმძღვანელობის დროს დადგა უკვე მეორე ინსტანციაში განაჩენი და ჩვენ არაერთი კორესპონდენციით მივმართეთ, რომ შეესწავლათ საქმე და რეალური ასე ვთქვათ, მონაცემები და ყველაფერი გადმოეცათ ჩვენთვის. ინტერესი მდგომარეობდა იმაში, რომ გენერალურმა პროკურატურამ დამალა დიდი დანაშაული სახელმწიფოებრივი დონის, ასე ვთქვათ, ის დანაშაული, რომელშიც იყვნენ იმჟამინდელი მაღალჩინოსნები, გარეულები და რომელიც ასე ვთქვათ, ამ დანაშაულთა ჯგუფს ძალიან აფართოვებდა. ერთენაც ყოველდღე
Partenadzis კვლელობაზე მაქვს საუბარი, დიახ. Იქ იყვნენ, ასე ვთქვათ, ამ ფარული საგამოძიებო მოქმედების დროს დამნაშავეთა რიცხვი ძალიან გაიზარდა და გავიდნენ ისეთ დანაშაულებრივ სქემაზე, რომელსაც სავარაუდოდ თვითონაც არ მოელოდნენ. Იმიტომ რომ როდესაც მოხდა გიგაფარტენაძის გარდაცვალების ფაქტი, სისტემა ასე ვთქვათ სასჯელახსრულების დაიხურა და შიგნითვე ცდილობდნენ იმ ჟამინდელი დეპარტამენტის უფროსი დარბაის სელი და მისი მოადგილეები, რომ ეს საქმე ასე ვთქვათ მოეგوارებიდან, შიგნიდან, რადგანაც მათ ჰქონდათ დიდი კოჰაბიტაციური სქემა შექმნილი მსჯავრდებულებთან თანამშრომლობის, რომლებიც ასე ვთქვათ აი მსჯავრდებულების ხელით ალაგებდნენ სხვადასხვა დაწესებულებაში სიტუაციებს და შესაბამისად ცდილობდნენ, რომ ეს საქმე შიგნითვე მოეგوارებინათ.